მოგესალმებით, ჩვენ კვლევა ჩავატარეთ სეფორას ბრენდზე, რათა დაგვედგინა თუ რამდენად პოპულარული იყო ის ქართულ მოსახლეობაში და რამდენად შეიძენდნენ მას ქართული მოსახლეობა თუ სეფორა შემოვა ქართულ ბაზარზე. ახლა კი გაგიზიარებთ კვლევის შედეგებს. იცნობ თუ არა სეფორას ბრენდს? ვიცნობ. კი. კი ბატონო, ვიცნობ. კი, ვიცნობ. არა, არ მსვენია. რომელი პროდუქტები ან ბრენდები გაინტერესებთ ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად მაინტერესებს Rare Beauty-ს ბლაშები, იმიტომ რომ საქართველოში დიდად არ მოიპოვება. საერთოდ ვხმარობ პამადას მაგის ბლესკები მომწონს. ნანჩენი ისეთი არაფერი მიხმარია. თუ არა ნაყიდი სეფორას პროდუქცია უცხოეთში ან ონლაინ? ონლაინ კი. კი, რა თქმა უნდა, ონლაინ ხშირად ვყიდულობ ხოლმე. სურვებდით რომ საქართველოში იყოს? კი, რატომაც არა. ნამდვილად. ძალიან გამიხარდება თუ იქნება ნამდვილად. რა ფაქტორს მიაქცევდით ყველაზე მეტად ყურადღებას? ხარისხს და ნუ ჩემი საყვარელი და ფავორიტი ადამიანების ბრენდები როა, უბრალოდ მინდა რომ ვიყიდო. ხარისხიანი რომ იყოს და ხელმისაწვდომი ყველასთვის. სეფორას ყოველთვის მაღალი ხარისხის, ესე ვთქვათ, პროდუქტს წარმოადგენს და აქვთ კარგი აქციები.